საქართველოს კანონის პროექტი ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე და ბატონ ვლადიმერ გალობიჩვილს ვიწვევთ ტრიბუნასთან. პირველი მოსმენის რეჟიმია, მოგეხსენებათ. ბატონოს ხდომის თავმჯდომარე, პატივცემულო პარლამენტის წევრებო, პირველი მოსმენით წარმოგიდგენთ აჭარის უმაღლესი საბჭოს საკანონმდებლო ინიციატივას საქართველოს კანონში ზოგადი განათლების შესახებ ცვლილებების შეტანის თაობაზე. ვიდრე უშუალოდ კანონ პროექტზე გადავიდოდე, მე მინდა კმაყოფილება გამოვთქვა, რომ ამ მოწვევის პარლამენტში უკვე მეორედ გვაქვს შესაძლებლობა წარმოვადგინოთ კანონ პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ავტონომიური რესპუბლიკების უფლებამოსილების ზრდას და მათთვის გარკვეული უფლებების დელეგირებას, ასევე ჩემ კოლეგებსაც ჰქონდა მანამდე მსგავსი კანონ პროექტი და პარლამენტის მხრიდან ეს იყო მხარდაჭერილი. ეს იმას ნიშნავს, რომ ცენტრალურ ხელისუფლებაში, როგორც საკანონმდებლო, ასევე აღმასრულებელში არსებობს პოლიტიკური ნება, რომ სუბსიდიარობის პრინციპიდან გამომდინარე გარკვეული უფლებები გადანაწილდეს და გადაეცეს ავტონომიებს. ხოლო ავტონომიებში ნამდვილად არის მზაობა უფლებამოსილებების დელეგირების შედეგად მიღებული სიკეთეები გამოყენებული იყოს ეფექტურად და რაციონალურად. ვიმედოვნებ, რომ ეს თანამშრომლობა საქართველოს პარლამენტთან, საქართველოს მთავრობასთან მომავალშიც გაგრძელდება, რადგან მომავალშიც არის ისეთი საკითხები, რისიც აჭარაში და აფხაზეთში დელეგირება იქნება მნიშვნელოვანი, რათა უფრო ეფექტურად მოხდეს ამ საკითხების გადაწყვეტა. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ კანონ პროექტს, წარმოდგენილი პროექტი ცვლილება შედის ზოგადი განათლების შესახებ კანონის 59 მუხლში. 59 მუხლი ითვალისწინებს სახელმწიფოს მიერ კონტროლის განხორციელებას ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში და რამოდენიმე კომპონენტისგან შედგება ჩვენი ცვლილება. პირველი, ავტონომიური რესპუბლიკების შესაბამის სამინისტროებს იგულისხმება, რა თქმა უნდა, განათლების სამინისტროები, ენიჭებათ უფლებამოსილება საჯარო სკოლების მიერ საქართველოს კანონმდებლობის მოთხოვნათა დარღვევის შემთხვევაში მიეცეთ ანუ სამინისტროებს აქვთ უფლება ექნებათ მისცენ ასე ვთქვათ წერილობითი გაფრთხილება საჯარო სკოლებს და მოახდინონ დასაბუთებული წარდგინება სამეურვეო საბჭოებისადმი, რათა მოხდეს დირექტორის ან დირექტორის მოვალეობის შემსრულებლისთვის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტა. მეორე კომპონენტი. თუ ერთი წლის განმავლობაში დირექტორის ან დირექტორის მოვალეობის შემსრულებლის საქმიანობის გამო საჯარო სკოლა მიიღებს ორ გაფრთხილებას, ამ შემთხვევაშიც სამინისტროებს ჰქონდეთ უფლებამოსილება ვადამდე ადრე შეუწყვეტონ უფლებამოსილება დირექტორს ან დირექტორის მოვალეობის შემსრულებლებს და მესამე კომპონენტი, რასაც ცვლილება ითვალისწინებს, ეს არის, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც არ მოხდება გაფრთხილებით მითითებულ ვადაში დარღვევის აღმოფხვრა, დათხოვნილი იქნა სამეურვეო საბჭო ან ვადამდე შეუწყდეს უფლებამოსილება დირექტორს ან დირექტორის მოვალეობის შემსრულებლებს. ეს ცვლილება რო არ იქნას აღქმული ისე რომ ვთქვათ მხოლოდ დისციპლინური დევნის ასე ვთქვათ უფლებამოსილების დელეგირება ხდება, აქვე ავხსნი ძალიან მოკლედ, მაგალითად, როდესაც სამინისტროს აუდიტი შედის საჯარო სკოლაში და გამოავლენს ამა თუ იმ დარღვევას, ის ამ გამოვლენასთან ერთად, ასე ვთქვათ, გასცემს კონკრეტულ რეკომენდაციებს თუ რა უნდა გაკეთდეს, რომ მომავალში არ დაიშვას მსგავსი შეცდომის ან სისტემური ხარვეზის, ასე ვთქვათ, განმეორება, რეციდივი. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ხელს შეუწყობს, ასე ვთქვათ, პრევენციის განხორციელებასაც, რაც ნამდვილად, მაგალითად, აჭარის მაგალითზე არსებულ 229 საჯარო სკოლაში წაადგება და გააუმჯობესებს სასწავლო გარემოს და გაზრდის, ასე ვთქვათ, სასწავლო ხარისხს და ამ კუთხით მნიშვნელოვანია აღნიშნული კანონპროექტის მხარდაჭერა. უშუალოდ პირველი მოსმენით განხილული იქნა კანონპროექტი პარლამენტის სამ კომიტეტში, წამყვანი გახდათ განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტი, ასევე რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტში და ადამიანის უფლებათა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტში. სამივე კომიტეტმა კანონპროექტს ხარი დაუჭირა, ასევე საკითხი ბუნებრივია შეთანხმებულია საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროსთან
სამინისტროსთან აქტიურად იყო ამ საკითხის მომზადებაში ჭართული აჭარის მთავრობა და მთავრობის თავმჯდომარე. მოკლედ ყველა მხრიდან არსებობს მზაობა, რომ განხორციელდეს ამ უფლებამოსილების დელეგირება ავტონომიებში და შემდეგ მოხდეს მისი ეფექტურად გადაწყვეტა. ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა, თუ რაიმე შეკითხვები ამ მზათვარ უპასუხო. მადლობთ. მართლაც შეკითხვების დრო დადგა. თუ არის ესეთი შეკითხვები, თანამომხსენებელს თუ აქვს სურვილი გამოსვლის, შეკითხვა გაქვთ ხალბატონ? კომენტარებში გამოვხოთ მერე რა. წამყვანი კომიტეტები, ცალკეულ დეპუტატებიდან ხალბატონი გუგული თხოვლობს გამოსვლას. მოგესალმებით, მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ მსგავსი კანონპროექტი და ამ კანონის მიღება კიდევ ერთხელ მოწმობს იმას, რომ ცენტრალური ხელისუფლება და საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება ცდილობს, რომ ადგილზე მოხდეს, ესე იგი, დელეგირება უფლებების, გაძლიერდეს ადგილობრივის მნიშვნელობა, რაც თავარია მართვა გახდეს უფრო მოქნილი, უფრო ეფექტური. მოგეხსენებათ 229 სკოლაა აჭარაში და ამდენ სკოლაში თითეული მომენტი იმისა, რომ თქვათ რაღაცა ისე არ მიდის, ან გამოსწორება ჭირდება, ან შეცვლა ჭირდება, უკეთესი კანდიდატურის მოძებნა და სხვა, თუ ადრე გადიოდა ძალიან გრძელ გზას, უნდა წამოსულიყო განათლების სამინისტროში, იქ უნდა განხილულიყო და უკანესი დაბრუნებულიყო, ეხლა თვითონ უფრო კარგად იცის ადგილობრივმა ხელისუფლებამ, როგორ ჯობია, რა ჯობია და ამდენად მიმაჩნია, რომ ეს არის ერთ-ერთი კარგი წინგადადგმული ნაბიჯი ადგილობრივი ხელისუფლების გაძლიერებისთვის, ამავე დროს პასუხისმგებლობის აწევისთვის, იმიტომ რომ როდესაც ცენტრალური განსაზღვრავს ყველაფერს, მასზე ადგილზე პასუხისმგებლობა იკლებს, იმიტომ რომ ყველაფერი შეგიძლია, ასე ვთქვათ, გადააბაროთ ცენტრალურ ხელისუფლებას. და ამასთან ერთად ის, რომ ეს არ არის დამსჯელობითი ღონისძიება და თუ ვთქვათ, რაიმე დარღვევა აღმოჩენილი ეძლევა შესაძლებლობა დრო, რომ დირექტორმა და სამეურვეო საბჭომ გამოასწოროს ეს დარღვევები, ეს მიუთითებს იმაზე, რომ გარკვეული პრევენციული მნიშვნელობაც აქვს ამ კანონს. ასე რომ ჩვენმა კომიტეტმა მხარი დაუჭირა და მიმაჩნია, რომ ეს არის ერთი კარგი ნაბიჯი იმისთვის, რომ ადგილზე ინიციატივა, ადგილზე პასუხისმგებლობა ამაღლდეს. მადლობთ. დიდი მადლობა ხალბატონო გუგული, კიდევ ერთხელ მხარდაჭერისთვის. დიდი მადლობა უკაცრავად პროცედურას გავყვეთ ფრაქციებს თუ აქ გამოსვლა უმრავლესობას და დასკვნით სიტყვაში შეგიძლიათ მიმართოთ. მადლობთ ბატონ თავმჯდომარე, დასკვნით სიტყვაში უბრალოდ ვიტყოდი, რომ მსგავსი საკითხები შეიძლება ითქვას მომავალშიც იქნება განსახილველი, იმიტომ არის გარკვეული უფლებამოსილებები, რაც მაგალითად ავტონომიებში უფრო ეფექტურად განხორციელდება ვიდრე ცენტრალურ ხელისუფლებაში და მე იმედს გამოვთქვამ, როგორც ჩვენი მაგალითად წინა ინიციატივა იყო მხარდაჭერილი პარლამენტის მიერ, მომავალში ჩვენი ინიციატივებიც იქნება ამ კუთხით მხარდაჭერილი და დიდი მადლობა მინდა წინასწარ გადაგიხადოთ. მადლობთ. დიდი მადლობა. დავამთავრეთ საკითხის განხილვა, დიდი მადლობა.